რუბრიკის სპონსორია თეგეტა. რომელი ჯობია ძველი თუ ახალი? ნუ ეხლა ეს გამარტივებულია თონეში. იგივე თიხა არის, თიხაზე ცხובה თონეა გაჭრილი. ქვენი ტექნოლოგია? არა, ნუ კახელმა კაცმა მოიფიქრა და სუნის გადმოცემა რომ შეიძლებოდეს კადრში, აი სასწაული სუნია რა. წავედით გიო. მე და გიო გავისეინებთ ვაშლოვანი ჭაჭუნა, დავათვალიერებთ. მოგიყვებით თუ როგორ უნდა მოხდეთ ვაშლოვანში და ჭაჭუნას აღკვეთილში და რა უნდა ნახოთ. ასე ვიბოდიალებთ დღეს დედოფლის წყაროს მიდამოებში. დედოფლის წყაროს გავწვით და პირველი გაჩერება მექნება მიტოვებული ძველი აეროპორტი, რომელიც აქაურობას ამშვენებს და არის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა. მოკლედ გირჩევთ ჭაჭუნას აღკვეთილში წახვალ თუ ვაშლოვანში, ეს ძველი აეროპორტი არ გამოტოვოთ და აუცილებლად ნახოთ. აი შემოვედით ახლა ამ ძველ მიტოვებულ აეროპორტში და გარშემო სულ არის თვითფრინავების ანგარები. აქ როგორც ჩანს ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის აქაურობის სანახავად. აი ესეც ჩვენი მიტოვებული თვითფრინავი, აქ მაგარი ხედი შეიძლება მთელს აღმოსავლეთ კავკასიონზე, მთელი თუშეთის მთები ჩანს ხელის გულზე. აი აგერ დავხვდნენ ერთი ოჯახი, რომელიც სავარაუდოდ სიძეს აი დამყავს. სიძე ეტო ბლესკარო. ჰა ქვენ კი და სიძეს ადაურია. ჰა სიძე ინგლისელი. აი ჰაი ჰაუ არ იუ დუინგ გუდ. How are you? I'm good, thank you. ამადგილას პირველად ვარ, ძალიან მომეწონა. არწმუნებული ვარ, წინ დიდი თავგადასავალი მეის. დედოფლის წყაროდან ვაშლოვანისკენ გზა არის ცალკე სიამოვნება, აქ ამ მინდურებში, ხორბლის მინდურებში, მანქანით ჯირითი არის, რავი, ძალიან მაგარია მოკლედ რა. მე რომ მკითხო, ვაშლოვანი მე მგონი მაგითო მიყარდა ჭაჭუნა, რომ აი ესეთი მინდურები არის და ასეთი გზა არის. აქ რა თქმა უნდა საჭიროა მაღალი გამავლობის მანქანა აუცილებლად. ჩავრთეთ, აქ უკვე ცოტა რთული გზა არის. ოფროუდის რეჟიმი, აქ რამოდენიმე რეჟიმი აქვს ამ მანქანას და რავი, სიამოვნება ამ მანქანის მართვა რა. ცოტა გიდავსვალეთ, მაგრამ არა უშავს. აქ აღნიშნული არის წამოწყვეტ ვაშლოვანისკენ, სად რა არის, რომელ მხარეს უნდა წახვიდეთ. შემწამა. ოპი, ეს ახალი მომთე. შიგმია. აი, გადაჭი. ჯილი მონჯარო არის მოკლედ ძალიან მაგარი მანქანა. პრემიუმ კლასის მანქანა არის 2024 წლის მანქანა. ასევე აქვს 238 ცხენის ძალა, რაც კარგ აჩქარებას იძლევა. თანამედროვე აღჭურვილობით არის აღჭურვილი, გულისხმობ აი ესეთ რაღაცებს. აქ კამერა 360, იქ რაღაცებს გისაზღვრავს, სადმე წახვიდეთ ჩქარა, სადმე ნელა, თუ სადმე მიგეძინათ, ეგრევე გაფხიზლებთ, რადგან როგორც კი ზიდან გადასვას იწყებს, საჭე ვიბრირებს და თუ ჩაურთავთ ხმოვან სიგნალს, სიგნალსაც იძლევა. ვაშლოვანში სამოგზაუროდ ახლა არის ყველაზე კარგი პერიოდი, რადგან ჯერ გველები არ ამოსულან ბუდეებიდან და შესაბამისად მეტნაკლებად უფრო დაცულად იგრძნობ თავს, რადგან დაცულ ტერიტორიაზე ხართ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი გარეული ცხოველია, რა ვიცი, აქ დათვიც არის, მგელიც არის, ფოცხვერიც არის, ტურაც არის,
და შესაბამისად ძალიან თავისუფლად შეიძლება ერთდღეს გაიხედოთ, უბრალოდ მიდიოდეთ, მისეინოდეთ თქვენთვის ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე და აღმოაჩინოთ, რომ წინ ქურციკმა ჩაგირბინათ. და ეს პერიოდი არის ერთ-ერთი საუკეთესო სწორედ ვაშლოვანში სამოგზაუროთ და ყველას გირჩევთ აქ მოგზაურობას. რაც შეეხება ტრანსპორტს და გადაადგილებას, აქ აუცილებლად დაგჭირდებათ ორხიდიანი მანქანა, რადგან ფაქტიურად ოფროუდი არის ყველგან. და კარგია თუ კარგი გამავლობის მანქანა ყავთ, ჯილი მონჯარო, სწორედ ამ მანქანით მოგზაურობ ვაშლოვანის ნაგრძალში, აქედან გადავდივართ ჭაჭუნას აღკვეთილში, რადგან იქ არის ტალახის გეიზერები და ჩემთვის ძალიან საყვარელი ადგილია და ძალიან მინდა მზის ჩასვლას მივსრო სწორედ ამ ტალახის გეიზერებთან, რადგან შესანიშნავი ხედი იშლება და მაგარი ფერები ჯდება გადასალებად. რაც შეეხება ჭაჭუნას და ვაშლოვანს, სადღაც 200 კილომეტრამდე არის თბილისიდან და ძალიან მარტივად შეგვიძლიათ მოხვდეთ აქ. აქედან მივალთ დალის ტბაზე, ეს არის რეზერვუარი ხელოვნური. შემდეგ არის დალის მთა, რომელიც არის სასწაული, როცა მზე ჩადის. გზად გავივლით ყველაზე გრძელ ნაპრალს. აქ იგეთი ნაპრალებია, რომ ფოქში ჩაიბოდო. ყინვარზე როგორ დავდივართ, ეგრე ვნავიარო თუ გიო. აი ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ადგილი. სადმე აქედან იქნება ჩასაცილი. აი ესე გამოიყურება. ნუ ვიმე. ჰოლივუდურ ფილმს გადაიღებენ, აი დარწმუნებული ვარ, იმდენად მაგარი ლოკაცია. გიო, ისე აქ ძალიანაც მიგავჩერდებით. რა ვიცი, ნაშალი მიწა არის თან რა. ალბათ მთელი ეს ველი ესე არის დაქსელილი მიწის ქვეშ. რახან აქ არის, სხვაგანაც იქნება ესეთი ადგილი. ამ ადგილს ქვია ტახტი ტეფა. სწორედ აქ ამოდის მიწიდან ტალახი, რომელიც შეიცავს ნავთობს და ესეთ პატარა ვულკანები არის მინიატურული. აქ მოხვედრას გირჩევთ, თუ წამოხვათ ჭაჭუნას აღკვეთილში, აუცილებლად უნდა მოხვდეთ აქ. შემდეგი ადგილი არის ცოტა ზემოთ, მესაზღვრებისგანაც და შესაბამისად ჭირდებათ შესაბამისი საშუალება, რომ ის ადგილიც მოინახულოთ. მოკლედ, სულ ეს არის, რისი ნახვაც მოასწარით და რავი, მეტი რა ვთქვა, ეხლა ხინკლის ჭამის დრო მოვიდა. აბა, დროები. რუბრიკის სპონსორია თეგეტა.